ორიგინალური სტილი ხელოვნებაში, ნუ უბედურები ვართ, რომ ამას ვერ უკეთეთ პოპულარიზაციას რა. მე დარწმუნებული ვარ, ამას გაუკეთეს კაი რეკლამა. მოვიდეს ძალიან ბევრი თუნდაც ექსპერტი, სპეციალისტი, რომ ამას არ მისცეს თანაბრად შეფასება. აი, ამას ვერ ვაკეთებ. რა და მოდით გავაკეთოთ, შეუწყოთ ხელი ამ საოცრებას. ხელოვანი ლია ბარნაბიშვილი ზოოპარკში შეგროვებული ფრინველის ბუმბულისაგან ხელოვნების ნიმუშებს ქმნის. ბუმბული ჩექმელი კომპოზიციები ახლა საკუთარი ბინის კედლებს ამშვენებს. წლების განმავლობაში კი 17-მდე საგამოფენო სივრცე დაიკავა. ლია ბარნაბიშვილმა ბუმბულზე მუშაობა 1993 წლიდან დაიწყო. დღემდე 300-მდე ნამუშევარი შექმნა. იმას, რაც ბუნებამ შექმნა, პირვანდელ სახეს უნარჩუნებს. ახლა წმინდანების ფრესკების ასლებს ქმნის, რაც ყველაზე დიდ სირთულესთან არის დაკავშირებული. კონტურები მაქსიმალური სიზუსტით უნდა მოიხაზოს. პატრიარქის მერე კურთხევით უკვე წმინდანებსაც დავიწყე მუშაობა. ეს ძალიან საინტერესოა და პასუხის მგებლოა. საქართველოში ცნელზე ცნელია იყო ფუძემდებელი. და აი ქალბატონი ლია ამ საოცარ ეპითეტს იმსახურებს. არა მარტო საქართველოში, არამედ ბევრ ქვეყანაშიც ასეთი ხელოვანი არ არის. დიდი ქართველი ბალეტმეისტერის ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმში მხატვარ ლია ბარნაბიშვილის პერსონალური გამოფენა გაიხსნა. ქალბატონი ლია ფრინველის ფრთითა და ბუმბულით მართლაც მშვენიერ სამყაროს ქმნის. ლია ბარნაბიშვილმა კომპოზიციის შესაქმნელად სრულიად ახალი ტექნიკა შეიმუშავა და ფრთა ბუმბულის წერა დაარქვა. Thank you.
ხალბატონ ლია ბარნაბიშვილს გააჩნია ძალიან ბევრი საინტერესო ასე ვიტყვი ნახატები, რომელიც რა თქმა უნდა წარმოდგენილია ყველა დამთვალიერებლის წინაშე. ასევე აღნიშნავ იმას, რომ მხოლოდ არ მუშაობს ის ბუმბულებზე, ის ასევე ხატავს აკვარელებით. ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმში სუმარლე გამართება მისი აკვარელებით შესრულებული ნამუშევრების გამოფენა. მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ლია ბარნაბიშვილს და ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში. ხატვარმა 77 წლის იუბილე სამების საკათედრო ტაძრის საგამოფენო დარბაზში მისივე ნამუშევრების გამოფენით აღნიშნა. საგამოფენო სივრცეში დამთვალიერებელმა 175 ნამუშევარი იხილა. 77 წლის ხელოვანი საკუთარი ხელწერით შედევრების შექმნას და დამთვალიერებლის გაოცებას განაგრძობს. თითო ბუმბულს დებ საქართველოს და ჩემი ქართველი ხალხის და ყველასი, აი რა ვიცი, სიყვარულით რა, მართლა სიყვარულია ჩადებული და ის სიყვარული ისე უმიბრუნდება. საპატიო სიგელები გადაეცემათ სამ ხალბატონს. ეს გახლავთ პირველში ლია ბარნაბიშვილი და უმრავლესობა თქვენთაგანმა ნახა მისი ნამუშევრების გამოფენა. ის მუშაობს ბუმბულზე და ბუმბულით აკეთებს პეიზაჟებს, სხვადასხვა ნახატებს. ეს არის საოცარი ხელოვნება, რომლის მსგავსი ანალოგია მსოფლიოში არ არის. უნიკალურ ხელოვნებას და მისი შემქმნელს უნდა დავიხსნათ, უნდა დავეხმაროთ როგორმე. როგორ შეიძლება მისი ასეთი გულისტკენა და მე არ მოხდეს, როგორც ვიცით ხოლმე, რომ მომავალმა თაობამ და თუგენა ჩემმა შვილიშვილებმა და მომავალ თაობამ მე არ მლანძღოს და არ მაგინოს, რომ მამ რატო ჩემმა წინაპრებმა არ დაიხსნეს და არ უშველეს. ეხლა ეს გასაჭირში რო არის, უნდა დადგეს ჩვენიერი ფეხზე და უნდა მთავრობას. ყველამ აღნიშნა, რომ სოფლიოში ასეთი უნიკალური სახით წარმოჩენილი მხატვრობა ბუმბულებით, ეს იქნება ფასკუჯი, დურუჯი, ხოხობი თუ სხვა და სხვა, თუ თუთიყუში თუ სხვა, მართლაც გასაოცარ ფეთამეტყველებას ვგებულობ. ეს აღნიშნეს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ევროპაშიც, აზიაში. მის ღვაწლზე ჩვენმა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ არაერთხელ აღნიშნა. ხალბატონი ლიას ეს სტილი მხატვრობისა, ასეთი ხედვა ბუნებისა, ეს არის უნიკალური. მსგავსი, რასაც ხალბატონი ლია ამ რუდუნებით ქმნის, არ არსებობს მსოფლიოში. ჩვენნაირი პატარა ერისთვის ასეთი შემოქმედები გამორჩეული არიან და უნდა იყოს კულტურის სახელმწიფო პოლიტიკა, ისეთი, რომ ასეთი დიდი ხელოვანები ასეთ სოციალურ გაჭირვებაში არ იმყოფებოდნენ და ასეთი ყოფითი პირველი პრობლემების გამო არ უხდებოდეთ ჭიდაობა აღმასრულებელ ბიუროსთან თუ სასამართლოსთან და სხვადასხვა მევახშეებთან. ეს არის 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 ეს
სამაცრო გეხვეწებით მეთქი რა აი ამ ბიჭებსაც ვეფერები მართლა მიყვარხართ ხალხო მართლა მიყვარხართ მიყვარს ჩემი საქართველო რატო მომდე ხალხო რატო და შემართებით მუშაობდი რატო თითო ბუმბულსდებ საქართველოს და ჩემი ქართველი ხალხის და ყველასი აი რა ვიცი სიყვარულით რა
მართლა სიყვარულია ჩადებული და ეს სიყვარული ისე მიგვიდება.